Salos nişnolovani ambebi şemdek, çoğunt nişnolovani ambebi tita gibrundit eterşi. Britaneti sabcios da açarız garantilebis kulturist da sportist sa ministro sanam şomulba uku eram denimet eliyarom. Zarmat evit xorçaldeba kiitsit da tanam şomulbis memorandumis pargilepşi xteba es falaferi. Amcire tanam şomulubam tanam şomulubam ki de vertis perom. Oitsva kerzat festivale bida mati menajmenti. Es treningebi gasuli dğebis kanolbaşi mimdinariobda rasats stumrebtan ertat şevacamet da samamalo gegmobzet visaubrot. Ჩვენ სტუმრები არიან აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრი ინგა შამეიშვილი და ზაზა ფურცელაძე, ბრიტანეთის საბჭოს დირექტორი საქართველოში. Ამდენად მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მოესალმებით თქვენს მაყურებელს. Რამდენად მნიშვნელოვანია ბათუმში ბრიტანეთის საბჭოს, ასე ვთქვათ, საქმიანობა ამ კონტექსტში და რატომ კონკრეტულად ბათუმი და აჭარა? Პირველში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მთელ გუნდს თანამშრომლობისთვის, პირდაპირ ხალბატონ ინგას. Ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია სამინისტროსთან ერთად მუშაობა. Რაც შეეხება თვითონ აჭარის რეგიონს, როგორც დასაწყისშივე აღნიშნეთ, ეს თანამშრომლობა უკვე რამდენიმე წელია წარმატებით მიმდინარეობს და ამ წარმატების საწინდარი ნამდვილად არის ის სტრატეგიული დაგეგმა ჩვენი საქმიანობის, რომელსაც სამინისტროსთან ერთად ვახორციელებ. Როგორც მოგეხსენება, ჩვენი საქმიანობა გადაერთო, ასე ვთქვათ, ფესტივალების მენეჯმენტის თემაზე. ფესტივალების მენეჯმენტი, ვფიქრობ, აჭარის რეგიონისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი თემა, არა მარტო რეგიონის კულტურული ცხოვრების მრავალფეროვნებისთვის, გამდიდრებისთვის, არამედ ტურიზმის პოტენციალის განვითარებისთვის ამ რეგიონში. ამისთვის ჩვენ ვიყენებთ თან მოწინავე ბრიტანულ გამოცდილებას. მოგეხსენებათ, ბრიტანეთი შემოქმედებითი ინდუსტრიების მხრივ არის ევროპაში ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ფესტივალების განვითარების კუთხით. Საუკეთესო მაგალითებია და ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი ნამდვილად არის ედინბურგი. ედინბურგი, სადაც ჯერ კიდევ 57 წელს დაარსდა ედინბურგის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი, რომლის ირგვლივაც, ასე ვთქვათ, რომლის ორბიტაზე შეიქმნა უკვე 12 დამატებითი ფესტივალი, რამაც უდიდესი მნიშვნელობა შეიტანა ედინბურგის როგორც კულტურული ცენტრის განვითარებაში და ამოწინავე გამოცდილებას იზიარებს არა მარტო ევროპის წამყვანი ქვეყნები, არამედ თვითონ დიდი ბრიტანეთის სხვა რეგიონებიც. Ძალიან საინტერესო ამბები გაქვს და გარდა ამისა კიდევ საინტერესოა მაყურებელს რომ გავაგებინოთ და იცოდეს ყველამ იმ მიღწევების შესახებ, რომელიც თქვენი თანამშრომლობის შედეგად შედგა ბათუმში. Მე მინდა ვთქვა, რომ ალბათ თუკი ინატრებს სამინისტრო ყველაზე კარგ პარტნიორს, ვინც შეიძლება ყოფილიყო, ეს არის ბრიტანეთის საბჭო და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა პირადად ბატონ ზაზას, იმიტომ რომ 2012 წლიდან დაწყებული თანამშრომლობა დღესაც ძალიან აქტიურია და სწორედ იმ მემორანდუმის ფარგლებში, რომელიც იმ პერიოდში გაფორმდა, დღესაც მიმდინარეობს ძალიან აქტიური საქმიანობა. Თუმცა ეს არ იყო დღეს ჩვენ მივედით უკვე ფესტივალების მენეჯმენტის ორგანიზაციულ საკითხებზე ვშელობთ და ვატარებთ ვორქშოპს. Მაგრამ მანამ იყო კიდევ სხვა ეტაპები და მინდა ვთქვა, რომ გადამზადდნენ ტექნიკური პერსონალიც კი გადამზადდა, გამნათებლები ხმის ოპერატორები და ასე შემდეგ, სადღაც 50-მდე ადამიანი უკვე გადამზადდა და მინდა ვთქვა, რომ დღეს უკვე იმ ეტაპზე ვართ, როდესაც უკვე ეს რაღაც გარკვეული ნაბიჯები უკვე გადაიდგა და უკვე გადავდივართ ფესტივალების ორგანიზების და განსაკუთრებით მარკეტინგული გათვლების სწავლებაზე, იმიტომ რომ თუკი ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ბათუმი იყოს 4 სეზონის ქალაქი, თუკი ჩვენ ვთქვათ, ვფიქრობთ, რომ თავარი ძალა, თავარი ენერგია უნდა ჩავდოთ სწორედ ტურისტული პოტენციალის გაზრდაში, აქ კულტურული სეგმენტი ის მნიშვნელოვანი რგოლია, რომელიც ფაქტიურად ამას შეუწყობს ხელს. ამიტომ ახსენა ბატონმა ზაზამ სწორედ ედინბურგის ფესტივალი, რომელიც თავის დროზე ედინბურგი ეს იყო ძალიან ნაცრისფერი ქალაქი, შეიძლება ასე ვთქვათ, რომელსაც არანაირი პოტენციალი შეიძლება ერთი შეხედვით არ ჰქონდა, მაგრამ ის იქცა თეატრალურ დედაქალაქად და ეს სწორედ ტურიზმის და კულტურული სფეროს ერთმანეთთან თანამშრომლობით მოხდა. ამიტომ თუკი ვთქვათ, ამ რამდენიმე დღის განმავლობაში უფრო სწორად პირველი ეტაპი ეს იყო დაგეგმარება ფესტივალების და შემდგომი ეტაპი, რომელიც ახლა დასრულდა
am workshop-ები სა იყო უკვე მარკეტინგული გათვლები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მარკეტინგი ეს არის ის მნიშვნელოვანი სფერო, რომელიც ვთქვათ მაყურებლის მოზიდვაზე და საერთოდ ინტერესების გაზრდაზე არის პირდაპირ მიმართული. ამიტომ ჩვენ თვლით რომ ბათუმს ნამდვილად აქვს ის შესაძლებლობა რომ იქცეს ფესტივალების ქალაქად და ჩვენ გვაქვს უკვე რამდენიმე ფესტივალი რომლითაც რაღაც გარკვეული ნიშა დავიჭირეთ, ხო? ერთი ან ქართულ საფესტივალო და კულტურულ სივრცეში, თუმცა ის რომ ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ ბევრი რამ ასათვისებელი და გასაკეთებელი, ესეც ფაქტია და ამიტომ ჩვენ თვლით რომ ეს თანამშრომლობა, რომელიც ბრიტანეთის საბჭოსთან ერთად აი ამ მიმართულებით მიმდინარეობს, ეს სწორედ ის მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც ჩვენ ძალიან ბევრს მოგვცემს. Გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ აქ საუბრობთ მათთან თანამშრომლობაზე, თუმცა ეს არ იყო მხოლოდ კულტურის სფეროში, მაგრამ განათლების სფეროშიც ჩვენ ძალიან აქტიური თანამშრომლობა გვაქვს ბრიტანეთის საბჭოსთან და მინდა ვახსენო სწორედ პედაგოგთა მომზადების და აი გადამზადების და ტრენინგების კურსი უცხო ენაში და მე მინდა ვთქვა, რომ შარშან წინ სამი პედაგოგი ინგლისშიც გავაგზავნეთ ლონდონში. ახლა ხომ არ იგეგმება ახლა მომავალში? აუცილებლად იგეგმება და ჩვენ და პედაგოგობა. არა, მაშინ მოიცვა ბათუმის სკოლები ამ ტრეინინგებმა, აი ამ ვორკშოპებმა, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ გავიტანოთ ცოტა მუნიციპალიტეტებში და განსაკუთრებით მაღალმთიან მუნიციპალიტეტებში, იმიტომ რომ იქ ნამდვილად არის საჭირო ესეთი მიმართულებების განვითარება და მინდა ვთქვა, რომ ის ტრეინინგები, ის ვორკშოპები, რომლებსაც აი ამ მიმართულებითაც ახორციელებს ბრიტანეთის საბჭო, ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ფაქტიურად არის მთელი წლის განმავლობაში დაკვირვება საგაკვეთილო პროცესზე და შემდგომში პედაგოგები თვითონვე ავითარებენ საკუთარ თავს. აი პედაგოგებთან მიმართებაში გასაგებია, მაგრამ მოსწავლეებთან, სტუდენტებთან დაკავშირებით ხო არა გაქვთ კიდევ რაიმე სიახლეები? ბაკალავრზე არის ხოლმე ძირითადად პრობლემა, როცა ბაკალავრზე უნდათ საზღვარგარეთ ჩაბარება, აი ჩვენ გვქონდა შემთხვევა, როცა ხულოდან ლია დეკანაძემ, ალბათ ნახეთ ეს სიუჟეტი, ჩაბარა ამერიკის ერთ-ერთ უნივერსიტეტში სამწუხაროდ. დაფინანსებაც კი მოიპოვა, უმეტესობა. დაფინანსებაც მოიპოვა 14000, თუმცა 8000 დაფინანსება ვერ მოიპოვა და განათლების სამინისტროს, როგორც ვიცით, მიმართა და ვერ უფინანსებს განათლების სამინისტრო. თუმცა ლია ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ პირველი წლის გადასახადს. დანარჩენს ჩემი თუ მიშრომებ და მოვიწევო იძახის. და ძალიან გულშემატკივრობს სხვათა შორის ლიას და ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც არის ესეთი მოტივირებული და რომელიც თავისით ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოს. თუმცა ჩვენი სამინისტრო, ეს არის საჯარო სამსახური, რომელსაც გარკვეული, ვთქვათ, შეზღუდვებიც აქვს, შეიძლება ასე ითქვა, შეიძლება ძალიან გვინდოდა ამ სტუდენტის დაფინანსება, თუმცა ჩვენ გვაქვს პროექტი, პროგრამა, პროგრამული დაფინანსებით ხდება ჩვენთან სწორედ გაცემა თანხებისა, რომელიც ითვალისწინებს საზღვარგარეთ სწავლების დაფინანსებას, თუმცა დებულებაში პირდაპირ არის მითითებული, რომ ეს არის მეორე და მესამე საფეხური. ბაკალავრს სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვაფინანსებთ. ანუ მაგისტრატურიდან. რა თქმა უნდა, მაგისტრატურა და ეხა მინდა გითხრათ, რომ უკვე პირველი ეტაპი, აი ამ მიმართულების უკვე დამთავრებული, ეს შემოიტანე, საკმაოდ ბევრი განაცხადი შემოვიდა და გადადია უკვე აპლიკანტები გადავიდნენ მეორე ეტაპზე, ეს არის უკვე გასაუბრების ეტაპი, იქ გარკვეული კრიტერიუმებით ხდება შერჩევა, გადარჩევა პირველი ეტაპისას საფუძვების საფუძველზე და ჩვენ თვლით, რომ ჩვენ ყოველწლიურად გვემატება სწორედ ის სტუდენტები, რომლებიც აი ამ დაფინანსებას იღებენ და მიხარია, რომ ფაქტიურად ყოველდღიურად შემოდის, იმიტომ რომ ისინი ვალდებულნი არიან სემესტრში ერთხელ ანგარიში ჩაგვაბა, რომ თქვათ რა გააკეთეს, რა ესახნეს და მე ძალიან მიხარია, რომ ყოველ ჯერზე შემდგომი ეტაპის დაფინანსებას რო გავცემთ და ამის ბრძანება რო გეკეთება. მოდი დაუბრუნდეთ ისე ბრიტანეთის საბჭოს და სამინისტროს, ანუ ეს ანუ უთითოეს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა თქვით, რასაც ანუ წლებია მივდივართ აქეთკენ და როგორც იქნა, ნუ ეს გადაიდგა ეს ნაბიჯი, რომ როგორ ზამთარში შემოდგომის დასასრულს და გაზაფხულის დასაწყისში ეს ქალაქი გაცოცხლეს ბოლო-ბოლო და ასე ვთქვათ, ბათუმელებმაც ისარგებლონ ამ კულტურის ნაყოფით.
Are vorba de zapulci, ce sunt store, pe tandem, da, management este garda, care era și te da, da, ușor, mă ახორციელებენ თქვა თაფლის ფესტივალი, ღვინის ფესტივალი და ასე შემდეგ, თევზის ფესტივალი და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მენეჯმენტი და მარკეტინგული გათვლა ერთნაირად არის მნიშვნელოვანი როგორც კულტურის მიმართულებით, ასე მარტივად. ამიტომ ისინიც იყვნენ ჩართული აი ამ ვორკშოპში და დანარჩენ ქატონიზაზე ალბათ. ქალბატონმა ინგამ უკვე აღნიშნა თუ რა მნიშვნელობა აქვს მარკეტინგის დაგეგმას ყველა ფესტივალისთვის. ვორკშოპის ფარგლებში რომელიც მიმდინარე კვირას ჩატარდა, განსაკუთრებული აქცენტები გაკეთდა ისეთ მიმართულებებზე, როგორიცაა დამატებითი დაფინანსების მოძიება, მიზნობრივი აუდიტორიის გაფართოება, ბრენდირება ფესტივალის, ფესტივალების საერთაშორისო ასპარეზზე გასვლა და საერთაშორისო პარტნიორების მოპოვება. ეს ყველაფერი კომპლექსურად არის მარკეტინგის ნაწილი ყველა ფესტივალისთვის, ეს უბრალოდ იმ წარმატების საწინდარი, რომელსაც ფესტივალებმა მიგვინდა რომ მიაღწიოს. ფესტივალების განვითარებისთვის ასე გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ჩემი აზრით და ჩვენმა ექსპერტმაც ეს ხაზგასმით აღნიშნა, არის ფესტივალების თანამშრომლობა, ანუ ადგილობრივი ფესტივალების თანამშრომლობა და კოორდინირებული მოქმედება. მე აღნიშნე ედინბურგის ფესტივალის შესახებ ვისაუბრე და ის ფესტივალი, რომელიც ედინბურგის საერთაშორისო ფესტივალის ირგვლივ შეიქმნა და მის ორბიტაზე, ეს შემთხვევით არ მიდგომს, იმიტომ რომ ეს ფესტივალები მუშაობენ როგორც ფესტივალების გაერთიანება, ასე ვთქვათ, ფესტივალს ედინბურგ, ესე ქვია ამ გაერთიანებას, რომელსაც აქვს თავისი დირექტორი, თავისი გუნდი, რომელიც უწევს ზუსტად ამ კოორდინირებას, ამ საქმიანობის კოორდინირებას ახდენს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად 4 სეზონის კურორტად თუ ქალაქად ქცევისათვის აჭარის და ბათუმის და ზოგადად აჭარის რეგიონის. რაც შეეხება თვითონ მენეჯმენტს, მენეჯმენტის კუთხით ეს იყო პირველი ვორკშოპი, რომელიც ჩატარდა და მენეჯმენტის ვორკშოპის ძირითადი თემები იყო ფესტივალების დაგეგმა, მართვა, რაც ასევე მნიშვნელოვანია ამ კუთხით საქართველოში, მნიშვნელოვანია ბრიტანული გამოსტილების გაზიარება, ბრიტანეთში ძალიან დიდი ფესტივალი, რომელიც ადგილობრივი მნიშვნელობის ფესტივალად დაარსდა და ჩამოყალიბდა, დღეს არის უკვე საერთაშორისო ასპარეზზე გასული და საერთაშორისო სახელი აქვს ამ ფესტივალებს. მე ვფიქრობ, რომ ადგილობრივ ფესტივალებს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, ამისი მნიშვნელოვანია ასევე ფესტივალების თანამშრომლობა მუნიციპალიტეტთან, ტურიზმის დეპარტამენტთან, სხვადასხვა სამინისტროებთან და მათი სტრატეგიის თანხვედრაში მოყვანა სხვადასხვა უწყებების სტრატეგიებთან. სწორედ აი ესეთი ერთობლივი კომპლექსური მიდგომის შედეგად იქნება შესაძლებელი სწორედ ფესტივალების სექტორის განვითარება და იმის მიღწევა, რომ ფესტივალებმა ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანონ შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარებაში, არამარტო აჭარის რეგიონში, არამედ მთლიან საქართველოში. ვისაუბრეთ ფესტივალებზე, ვორკშოპებზე, რაც თქვენი თანამშრომლობის შედეგად გაკეთდა. როგორ გადაიზარდა თქვენი თანამშრომლობა ამ პროექტებში? ერთ რამეს ვიტყვი, ვიდრე ვთქვა ესეთი აქტიური თანამშრომლობა დაიწყებოდა, პირველი ეტაპი ეს იყო შესწავლა ზოგადად რეგიონის და სტრატეგიული გეგმაც კი შეიქმნა სწორედ ბრიტანეთის საბჭოს მიერ და მე მინდა ამაში ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა ბატონ ზაზას და ზოგადად ბრიტანეთის საბჭოს, იმიტომ სტრატეგიული დაგეგმარების გარეშე შეუძლებელია რაღაც გარკვეულ წარმატებას მიაღწიო. ამის შემდეგ უკვე დაიწყო ეს აქტიური ქმედებები, რომელიც რომელმაც დღევანდლამდე მოგვიყვანა. მე არერთხელ აღნიშნე და ეხლაც სიამოვნებით აღნიშნავ, რომ ჩვენი წარმატებული თანამშრომლობის საწინდარი არის იმაში, რომ ჩვენ სტრატეგიულად გეგმავთ ჩვენს პროექტებს. ასევე იმ მიმართულებებს, რა მიმართულებებითაც გვინდა ერთობლივად რომ ვიმუშაოთ. ამას ყოველთვის შემდგომ. სწორედ ეს არის და ასევე ერთობლივად ვმუშაობთ არამარტო დაგეგმაზე, არამედ მის განხორციელებას. მე მგონი ძალიან მარტივად შეიძლება ესე ჩამოვაყალიბოთ ამ წარმატების ფორმულა. და მე ბოლოს აუცილებლად უნდა კითხოთ, მე წეღან უნდა და მეკითხა. ჩემთვის პრიორიტეტული არის განათლება, იქიდან გამომდინარე რომ მე ვარ სტუდენტი და ძალიან მაინტერესებს ეს, აუცილებლად უნდა კითხოთ. ხო არ თავაზობს ბრიტანეთის საბჭო ისევ ბაკალავრებს დაუბრუნდები რაიმეს იმ ბავშვებს, რომლებსაც უნდათ რომ ბრიტანეთში ჩააბარონ და მოხვდნენ იქ უნივერსიტეტებში ისწავლონ?
კი ბატონო, ძალიან მიხარია, რომ საქართველოში ინტერესი ზოგადად ბრიტანელ განათლებას მიმართ დიდია. ბრიტანული განათლება მოგახსენებათ სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანია. ბრიტანეთის საბჭო არ აფინანსებს სამაგისტრო პროგრამებს, სამწუხაროდ არ გვაქვს ესეთ მიმართულება, მაგრამ დიდი ბრიტანეთის საელჩოს აქვს ჩევენინგის სასტიპენდიო პროგრამა, რომელიც ძალიან მალე გამოცხადდება უკვე მე მგონი სექტემბერში და შესაძლებლობა ექნება მათვისაც სურს რომ სწავლა მაგისტრატურაში გააგრძელონ. Გააგრძელონ დიდ ბრიტანეთში შესაძლებლობა ექნებათ რომ მათ შეიტანონ. და ამბებს გაგვაგებინებთ ალბათ, ხო? ეს მუდმივად ინფორმაცია ჩვენს Facebook გვერდზე, ბრიტანეთის საელჩოს Facebook გვერდზე ეცითება მუდმივად ეს ინფორმაცია და სიამოვნებით ჩვენს მოგაზრდით ამ შესახებ. გადავნებთ თვალყურს საოცრად. ხარია რომ წლევანდელი სამი სტუდენტი წავიდა ბათუმიდან ჩივნინგის სტიპენდია მოიპოვა და დღეს ისინი არიან წამყვანი უნივერსიტეტების მაგისტრები. ჩვენ კი წარმატებას გვისურვებთ, ჩვენ თავზე წარმატებას ვისურვებთ, როგორც იქნა 365 დღის განმავლობაში საფესტივალო ქალაქად ჩამოყალიბდებით. ჩვენ შევხვდებით მერე და ვიტყვით რომ აი შედეგი დავდეთ და ცოტა ხნის შემდეგ ძალიან მაგარია თან სამთარი უფრო საინტერესო იქნება ბათუმში ვიდრე ზაფხული. აი მაგის მოლოდინში ვარ მეც ძალიან გვინდა და არა მაგას. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩემს საინტერესო თავად არის ესე თქვა დღევანდელი დილა თქვენთან ერთად.